ლაზეთი საქართველოს უძველესი ისტორიული მხარე, უძველესი ქართული ტრადიციების, ეთნოლოგიური კულტურის განცსაცავი, რომელსაც მიუხედავად საუკუნეთა განმავლობაში დედასამშობლოდან შორს ყოფნისა, დრომ ვერაფერი ამნო და დღემდე ღირსეულად ინახავს წინაპრების მიერ გადმოცემულ კულტურას. ერთ-ერთი გამორჩეული ადგილი კი მათ ყოფა ცხოვრებაში ლაზურ პურს უკავია, რომელსაც ქართველი კაცი მუდამ დიდი რუდუნებით ექცეოდა, მის სისუფთავესა და ხარისხს უდიდეს ყურადღებას აქცევდა. შესაბამისად, ლაზური პური დღესაც დიდი მოწონებით სარგებლობს არა მხოლოდ ლაზებში, არამედ თურქეთის მთელს ტერიტორიაზე. ცოტა ხნის წინ კი უძველეს ლაზურ ტექნოლოგიაზე დაფუძნებული ლაზური პურის საცხობი თბილისშიც გაიხსნა, ივერტუპალში ლოტკინის დასახლებასა და მახათას მთას შორის. დავინტერესდი ამ პურის ტექნოლოგიით, გავესაუბრე იქაო, ასე ვთქვათ, ამ წარმოებლებს და მივახციე შეთანხმებას, რომ ეს საწყობი უნდა გამიხსნა ჩვენთან. თბილისის რაღაც გარკვეული პერიოდი მცხოვრებლების ყავდა წაყანილი ამ ტექნოლოგიის შესასწავლად, მაგრამ მოხდა ისე, რომ ამ ტექნოლოგიას დაჭირდა გაცილებით მეტი დრო, ვიდრე ეს წარმოდგენილი ჰქონდა. და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ ამ საწყობის გახსნასთან ერთად იქიდან ჩავმოყანა ერთი მცხოვრები რაღაც გარკვეული პერიოდი, სანამ ეს ჩვენი მცხოვრებლები ერთხელ კარგად დაეუფლებიან ამ ასე ვთქვათ ამ ტექნოლოგიას. წინაპრებისგან გამოიცა, ეს არის ძველი ქართული ტექნოლოგია და ამ ტექნოლოგიის საფუძველზე მე აქ სპეციალური ასე ვთქვათ ცომის დამუშავების პრინციპი არის აბსოლუტურად განსხვავებული. თითქმის 1 საათის ძლება ცომი აუცილებელია ცივი წყალი. ეხლა ჩვენ პირობებში ხშირად ხმარობენ თბილ წყალს და ეს ამ ცომს არანაირად არ შეესაბამება. ვინაიდან ზაფხულია და ცხელა, სპეციალური მაცივარები გვაქვს და მაცივარში იყინება ეს წყალი და ამ ცივი წყლით იზრდება ეს ცომი, რატომ ეს სპეციალურად გამოვიდეს ესეთი ხარისხის და რაღაც სადღაც ესე 50 წუთში 1 საათში ეს ცომი უკვე ამთავრებს მოზელვას, ვაჩერებს რაღაც 10-15 წუთი ამ ცომს და ამის შემდეგ იწყება ამ ცომის ამოჭრა, დამუშავება, პურის გულდებად, რა წოლითაც ის რაღაც გათვალისწინებული არის კილოიანი, 2 კილოიანი და კილო ნახევრიანი გულდები. ლაზური პურის გამორჩეულ თვისებებს ისიც განაპირობებს, რომ ის ტრადიციულად შეშაზე ცხება, რაც მის ვარგისიანობას 1-2 ზრდის. შესაბამისად, უსაფუარო ლაზური პურის გამძლეობა ჩვეულებრივი პურისგან განსხვავებით 4-5 დღეა. ლაზური პურის ფორმებში უმეტესად დიდი ფორმები სჭარბობს. ესეც სპეციფიკურია, რადგან უსაფუარო პური თავის თვისებებს უფრო კარგად დიდ ფორმებში ინარჩუნებს. ამ პატარა წონები უსაფუარო პურს არანაირად არ შეესაბამება, იმიტომ რომ ადაბალი წონა ამ საფუარის გარეშე როცა არის ცომი, უჭირს ასე ვთქვათ მოსვლა და რომც მოვიდეს, უკვე ის პური მეორე დღეს უკვე ფაქტიურად ხმება და გამოუსადეგარია. ეს რაც უფრო დიდია ეს პურის წონა, განსაკუთრებით 2 კილოიანი, მით უფრო კარგია. ლაზური უსაფუარო პური გამორჩეულად კარგია დიაბეტით დაავადებულთა, კუჭნაწყლების პრობლემების მქონე ადამიანებისა და ბავშვებისათვის. სწორედ ამ უნიკალური თვისებების გამო მას მუდმივად ყავს თავისი მომხმარებელი. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ცოტა დრო რაც გაიხსნა, მოსდიან სხვადასხვა უბნებიდან, ყავს კლიენტები, რომლებიც მოდის კოჯორიდან, ავჭალიდან, მიაქვთ 3-4 თვის მარაგი. და ძალიან კმაყოფილები არიან, ვისაც აქვს პრობლემა და ვინც ვერ ჭამს საფუარი ამ პურს, ურჩევნიას რომ მოვიდნენ შორიგზნე, ჭამა ნატურალური. ძალიან სასარგებლოა ბავშვებისთვის და იმიტომ რომ საფუარი დღეს ვიცით, რომ ძალიან ცუდი რამ არის ჯანმრთელობისთვის. და იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის უსაფუარო, რა თქმა უნდა ბავშვებისთვისაც ძალიან კარგია. რაც გაიხსნა იმ დღიდან თითქმის მოიხმართ ამას ჩემი ოჯახი და მე ახლა გადასასვლელით ვცხოვრობ, ქვევითკენ ვცხოვრობ და ოჯახი ყოველთვის მაგზანის საქიმის გულისათვის რომ იყიდე ეს პური და ჩამოვიტანეო, რადგან ეს პური ამ პურის გემო მაგონებს, აი დედაჩემი რო აცხოვდა ხოლმე, დედაჩემი აცხოვდა სოფელში თორნის პურს და აი მის გემოს გვაგონებს ეს. არავით არის დროჟიში და არის, არავით ნაღდი მას საფუარზე ამოფრებული და ძალიან გემრიელი არის. გემოსთან გარდა 1-3-4 დღე ინახება.
ისე რომ არ ფუჭდება პური, არ ძველდება პური და გემოსარკარქა სამსავარია და ძალიან კარგი პური არის. ახლა მარტო აქ ეს არის ახლა თბილისის ზღვაზე არის ეს შენობა საცხობი და თბილისის ზღვაზე ახლა ხალხი ვერ მოდის ალბათ და არ იციან. ძალიან კარგი იქნება თუ ქალაქში ამის ქსელი თვითონ გაკეთდება ქალაქში. უახლოეს მომავალში ლაზური პურის ტექნოლოგიის დამნერგავები უძველესი ქართული ხორბლის ჯიშის მოყვანასაც გეკმავენ, რაც კიდევ ერთ დიდ ქართულ საქმეს დაუდებს სათავეს.